Magaram shen shava
Ekonomovacı. Katunala Dashvili. Maestro Nikolas Rachveli. Levan Deisadze da Georgi Kapanadze. Me ყველაზე მეტად მიყვარს ეკა და ვერავინ არ შემეცილებით ამ სიყვარულში. 25 წელია ვეტრფი. 25 წლის წინ პირველად დავდგის სცენაზე ფეხი. პირდაპირ ამ სიტყვის მნიშვნელობით ეკას გამო. მას მივართი ყვავილები ჯანსუხკახიძის დარბაზში, ჯანოცი დგას სცენაზე და იყო არაჩვეულებრივი შემოდგომის თბილისის ფესტივალი. ნიკოლოზ რაჭველის მიერ არანჟირებული 20 წლის წინ, მოკლედ ყველაფერი არის 20 და 25 წლის წინ, მაგრამ ხდება დღეს, იმიტომ რომ პატარა პაუზა გამოგვივიდა, როგორც იცით, სცენა ძალიან მოგვენადრა ყველას და დღეს განსხვავებული ვერსია უკვე 20 წლის შემდეგ. Cargo chimzetan.
შავთვალა სადახარა კამდე მოგესალმებით. მართლა გამორჩეული მუსიკოსი არის, ვინც ახლა უნდა მე და დათუნამ სცენაზე მოვიწვიოთ და დაუთმოთ როიალი ეკასთან ერთად. სრულიად ყველაზე გასაგიჟებლად ნიჭიერი და შეუდარებელი ვირტუოზი პიანისტი და თურმე მომღერალი გიორგი გიგაშვილი. Ჩვენ შევასრულებთ ჩემს ძალიან საყვარელ სიმღერას, რომელიც მომიძღვნა სხვათაშორის გიორგიმ მარინას გადაცემაში და აი ესე შეიქმნა ჩვენი დუეტი. Და მე მიხარია, რომ დღეს აქ იმყოფება უსაყვარლესი ჩემი კომპოზიტორი ჯუმბერ ამანათაშვილი, რომლის სიმღერამ ძალიან დიდი პოპულარობა მომიტანა მე. Ასე რომ ეხა ჩვენ შევასრულებთ მე და გიორგი. გოგო გოგო შავთვალა გამიული ლამაზო არას მკითხავ არას დროს არას მკითხავ არას დროს არ დამცდება სათქმელი თუ კი სიტყვას არ მეტყვი თუ კი სიტყვას sing viho amaqia mas maits numishli amas maits numishli li Oh,
go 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 shav toala Rachel mata khada Rachel ma Georgi შეგისულებთ ჩემი რეპერტუარიდან ჩუბინიშვილის პატარა რომანს. Მადლობა გიორგის, უღრმესი მადლობა. ეხლა კი ვიწვევ ჩემს უერთგულეს და უშესანიშნავეს ნინოს გულიაშვილს, რომელიც ყოველთვის ჩემს გვერდით არის და Yeah,
ენაცვალე და ვივიწყოთ რაც იყო ერთად ვიყოთ ერთმანეთის ჯირილხენა გავიქო ერთად ვიყოთ ერთმანეთის ჯირილხენა გავიყოთ ეს იყო ექსპრომტი ნამდვილად Чубинишвили. Ромицоде, чеми гулис нарадеби. Кеписеби дурава. შეგიღვარდები ცაზე მაზე აქ ვეღანაზე შენახარ შეცდომით ძირს ჩამოსული ზენახარ შაქრის გულო ბულბულისა ჩემი გულის დარდები გეფიცები თურბა შეგიღვარდები Frenil mertzulis Nuga machsene Nuga machsene Numo magone Ardaki jereb Ardaki jereb Ardaki jereb Gatsretzil sitrves Nu ime Шрал на каду, там чкнар хвавилес, гапренил мерцхлес. Ну гамахсенеп, ну гамахсенеп, ну мом магоне. Ардаки жере, ардаки жере, ардаки жере.
Quasi simbrera se fa met quen kimbrerept.
Mitari lamazo ki kvarvar tuara metzvegari dans kuli sitotsxles mimtsare psikodis mi akhlovebs ekshini sigvaruli sitotsxles mimtsare psikodis mi akhlovebs ekshini Vodi, razedmo mi galguli, sadga krajek šeni sitrovi, mi hvar hardašeni sirovaruli, sadga krajek šeni sitrovi, mi hvar hardašeni sirovaruli, da tu arki hvar di rad me pice vodi, razedmo mi galguli. Sadga krajek šeni sitrovi. Варахар дашени сигварули сицоцхлес мимацарес сигудилс миахловებს экшени сигварули экшени сигварули мадлоб нино დიდი მადლობა Madlob Nino, უღრმესი მადლობა. ეკაზე როდესაც ვფიქრობ ხოლმე. ყოველთვის არის ერთი სირთულე და დარწმუნებულია რა ქვინც ბრძანდებით ეს გაგივლიათ ერთხელ მაინც ეს აზრი. ძალიან რთულია იყო ნანი ბრეგვაძის შვილი. Da ამ დროს შენ შეძლო თავი დაიმკვიდრო სცენაზე. Მithumetes, როდესაც ზოგ შემთხვევაში იმ სიმღერების შესრულება გიწევს, რომელიც ნანი ბრეგვაძეს აქვს ნამღერი. Da აი ამ ყველაფრის მიუხედავად ეკამ ისეთი გზა განლო ჯერ მაინც ყველას ახსოვს ის საოცარი ეტაპი გოგი დოლიძესთან ერთად. Რუსუდან სებისკვერაძის არაჩვეულებრივი სიმღერების პლეადა ეპოქა და ეკასტეგოგის დუეტი. იქ უკვე რა თქმა უნდა ეკა იყო თვითმყოფადი არტისტი და მას შემდეგ ძალიან ბევრი რამ გააკეთა მუსიკაში. მაგრამ ნანის რეპერტუარს რაც შეეხება, არსებობს რამდენიმე ნაწარმოები. Ну, бунებრივია ყველა სიმღერა, რაცაც ნანი ბრეგვაძე ასრულებდა და მისთვის იწერებოდა უდიდესი ქართველი და არამხოლოდ ქართველი კომპოზიტორები ქმნიდნენ. Და არსებობს სიმღერები, რომელიც ეკამ ისე შეასრულა, რომ ის უკვე ეკას კუთვნილებაა და საერთოდ არ ხდება მისი შედარება ნანისთან. მათ შორის არის არაჩვეულებრივი ნონო გაბუნიას რომანსი ბედის ვარსკვლავი, რომელიც ეკასთან ერთად ჩემი თანხლებით ბევრ ქვეყანაში, ბევრ კონცერტზე შეგუსრულებია და ყოველთვის განსაკუთრებული შთაბეჭდილებით მოდის შემდგომ მოლოცვის დროს კულისებში ან საგრიმიოროში საზოგადოების ის ნაწილი, ვისაც ჩვენ ვიცნობთ და იმყოფება ხოლმე დარბაზში. ჩვენც გვაქვს სურვილი, რომ ნანის თავისი რეპერტუარიდან, მაგრამ უკვე ეკას კუთვნილება დაუბრუნოთ სცენიდან ამ რომანსის სახით. ბედის ვარსკვლავი. რატომ სიმციმე ბედის ვარსკვლავო ან რას მანიშნებდა და რა პატარა ხარაბა სვარსკვლავო ცაზე მიმქრალსა ხედა ჩემი პატარა ცისფერი ბედი მაგრად ჩაგიკრა
ჭიჭაკი გრავს ჩემი ოცნება მზისკენ აგაფარენას უშლი დედის ვარსკვლავო სიცოცხლე შამი რა გამალებით ქროდა დაჭკნენ ხვავილები ბახში ჩემთან მოხველ სიყვარულის ღმერთო სად იყავი მაშინ როცა გულში გაზაფხული მენთო როცა გულში Sadi Javi, Sadi Javi, Sadi Javi.
Me ham koniero ჩვენ საკონცერტო პროგრამა დასრულდა, ხო? ჩვენ ისი გრძენით. Მაგრამ მაინც ერთი ნაწარმოების პარტიები წამოვიღეთ. Და ამ ერთი ნაწარმოების პარტიების წამოღების მზაკვრული მიზეზი იყო, რომ რაღაცნაირად ყოველას თქვენი დახმარებით გვეთხოვნა ნანისთვის, რომ ერთი სიმღერა ჩვენთან ერთად შეასრულოს. Браво, Далит. Როგორ გაცხენით? Malenushia bavde bakartan Nara peri argi shvelis Argi shvelis akhala Lodilis da motminebis Motminebis garda Sanis levis rides Mze amova da shetroneva tova Simartobes kauzeli Kauzeli gu Kaza pruze sirvaruli Sirvaruli Эка мама ладзе!
მისი შემქმნელი ნანი ბრეგვაძე. მათი შექმნილი ნატალია გუდათელაძე. Და ჩვენ ყველა დანარჩენი. ადამიანი ორკესტრი ნიკოლოზ რაჭველი. გიორგი გიგაშვილი. ნინო გულიაშვილი. გიორგი კაბანაძე. ლევან დეისაძე. ზურა შევარდნაძე. და კიდევ ერთხელ ეკა მამალაძე. Молодинис Да сасрули твитан амодис Твитан амодис Эс лодинис Да срулу деба Даврун деби Даврун деби Rachel Mata.